Ναρκωτικές. Μη το είδες. Ξημένη έτραμε εμείς μία ναρκωτικά που σκάμε κανένα μέσα. Τα ούλευε η έξταση μεγάλη τα τσχόρυπες. Βάω, έχα καλγύρα με γάμαξανε εσύ. Μεγά γάμαξανε, θα πάμε τχάρι. Λύσε σου όμπρο, τη μαγαζί το άρτσι, τσου είναι βάσιο γάμαξανε. Θα πάμε τχάρι, μεγά γάμαξανε. Με κοιτάω σιγαρέτς στο κοτάρμιτσε, είσαι τα ζήτσο δερμαρμιτσε όντι. Da am tabletebze da ragasebze mitkhra ro anu akasinjuli tu ragas amaze mkonda saubo o mere ragasinjuli mes ara nu ki mara asko momiklavs da aris momkdar var kho ki magra o sheqvalebuzi arits e aus gasinjuli ara ek sheileba arit misha nu abulingebt akhalgasetaobas ra gadaxsene tabami a eg iqo ro magazets khonda saubari ro ragats tipis is me erotori ro ari ik damsvarshi ro ari gare ragats khoilande egeti ege magaz gavi khom ek khuar gakasenjuli metki ragats eget ragats egeti o tu ragats pa ro aqs kasenjuli ege ragats ma mit khom ara es ara ara magazdan gamaxsenda an ubrod gamaxsenda am momentchi tori rodi shelaparak sheileba kompyuterul sistemit narkotikebis kavtsel бас გავრცელების პროგრამა შექმნა. Софტი კი, როგორც აგრე პორნოს როგორც ის არის. მე რე? არაფერი ჩოლებული, ანუ შენ რაღაც გინდა გაყიდო, ერთ-ერთი ისეთი გზა, რომელიც ყველაზე ესე თქვა მომგებიანია, უნდა იყოს ვებგვერდი ცხადი. გააკეთო ვებგვერდი ამის და დაიქირაო ბექენდი. ან Telegram ჩანელი მაგალითად ან არა, ხა TikTok-ი და Telegram-ი და ხა რუსული სპეციალისტები რას აკეთებენ Telegram-ი თეგო ნაკლებად ეს არის. კარგი, მიშა, მე ვფიქრობ, გაქვთ კიდე რამე შეკითხვები ერთმანეთთან. მე ძალიან ბევრი შეკითხვა აქვს, მე პირდაპირ გეუბნებით, კვირას გადაცემა ისევ ამ თემაზე იქნება, თავისთავად ცხადია და ნახოთ, მე ერთი რაც უფრო სიღრმეში შედის, შეიძლება განსაკუთრებულ სამინისტრო მით უფრო მეტი კითხვა ჩდება, ზუსტად იგივე ხდება რაც ჩაკარაშვილის საქმეზე, რო არ დაგიმალოთ. რომელიც არავის არ უთქოს იმაში და ჩვენ იმაში უნდა მეთქვა, მაგრამ ეს ორი დღე ვერ შევდივარ და ანუ ფსიქოლოგის მინდა მიმართო ეხა რა მისახლებელი როგორ ვთქვით? რომელი ფსიქოლოგი, რომელიც აი ბოლოს ყავდა? ეს არის კაპიტანი ქეთევან კობალაძე. ქეთევან კობალაძე. რომელიც კიდევ ერთხელ შევხედავ აყურებას ამბავს, რომ არაფერი სუიციდალური ფონი მიდრეკილება ამ ადამიანს. ან ქეთევან კობალაძე არის მისი ბოლო ფსიქოლოგი, ხო? დიახ, ასე ჩანს კი. და მიმართავ ახლა მას, რომ თამარი 2015 წელს რო გავიცანი იყო, ასე ვთქვათ, არ იყო ძალიან განხტალი. ზოგადად. და იყო მოპუტკნებული რა, ასე ვთქვათ, ეს ჟარგონით. არც 2016-17-18